ჩა მათთვის ვინც ხას უსვამს ინდივიდუალიზმს და უპირატესობას ანიჭებს ბუნებრივ სილამაზეს მის შა ექსკლუზიურად PSP-ში რა უნდა ვიცოდეთ სისხლის დაავადების ძირითად სიმპტომებზე როგორ უნდა მოიქცეთ ანემიის დროს როგორ უნდა დავიცვათ კვების რაციონი მედიკამენტური მკურნალობის პარალელურად ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კონსულტაციას ექიმი ჰემატოლოგი მედიცინის აკადემიური დოქტორი ნინო შარაშენიძე გაგიწევთ რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება ყოველ ოთხ შაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა რადიო იმედის დილის არხზე გადაცემის სპონსორია პანტოგარის თმისცვენი საწინააღმდეგო ტონიკები და შამპუნები ქალებისთვის და მამაკაცებისთვის პანტოგართან ერთად თმა იზრდება და იზრდება და იზრდება გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას დილამ შვიდობის დაგიბრუნდით გადაცემი ჯამთილი დილა ნინო შარაშენიძესთან ერთად როგორც ყოველთვის დღესაც აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ თვალის ტრამვები დროული დიაგნოსტიკა მკურნალობის თანამედროვე მეთოდები ჩვენი სტუმარი ოფთალმოლოგი ქირურგი ნინო ლაღიძე თანაწამყვანი როგორც ყოველთვის ნინო შარაშენიძე ჰემატოლოგი მოგესალმებით ქალბატონებო მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ აქ მსვენელს მაყურებელს შევახსენებ ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია დილიდან 2-92-11-88-2-92-11-99 გვისმინეთ დაგვირეკეთ გვიყურეთ რადიო იმედის Facebook გვერდზე პორტალებზე იმედი ჯი მაი ვიდეო ჯი მაგ TV 53 აღზე რაც შეეხება თვალის ტრამვებს არც თუ ისე იშვიათია ხო მოდით ესე დავიწყოთ ხო ნინო ხო ძალიან გავრცელებულია და ეს როდესაც ახში არის ბავშვი განსაკუთრებით ბავშვი პროფესიული ბავშვი რა თქმა უნდა მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მსმენელს დიდი მადლობა მოწვევისთვის ისურვებ პირველ რიგში ჯანმრთელობას ამ საყოველთაო პანდემიის პირობებში და წარმატებებს პროფესიულ საქმიანობაში. დიდი მადლობა. დღეს ჩვენი საუბრის თემა ურგენტული შემთხვევები ოფთალმოლოგიაში, კერძოდ კი ოფთალმოტრავმები. ხედობის როლი ცნობილია საყოველთაოდ ყველასთვის ადამიანის სრულფასოვანი ცხოვრების განხორციელებაში და ამისათვის მხედრობის მაღალი ხარისხის შენარჩუნება და შესაბამისად ამ ხრივ ინვალიდობის შემცირება ჩვენი ოფთალმოლოგების ძირითადი ვალდებულებაა, ასე ვთქვათ. რაც შეეხება მხედრობის ორგანოს, ესე იგი ძირითადი წილი მხედრობის დაქვეითების, საკმაოდ დიდი წილი მოდის ოფთალმოლოგიურ ტრავმებზე სხვა პათოლოგიებთან ერთად. მხედრობის ორგანო საკმაოდ დაცული ორგანოა იმისთვის, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს გარემო ფაქტორების ზემოქმედებას. მას იცავს ისეთი დამცველი აპარატი, როგორიცაა ძლოვანი ორბიტა, ფუთუთოები, საცრემლე აპარატი, თვითონ თვალის კაკლის გარსი, გარემომცველი გარსი, სკლერის და რქოვანის სახით საკმაოდ მკვრივია იმისთვის, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს გარემო ფაქტორებს. თუმცა სხვადასხვა გაუთვალისწინებელი ფაქტორების გათვალისწინებით ხდება თვალის კაკლის ამა თუ იმ ხარისხის დაზიანება და ვიღებთ ოფთალმოტრავმებს. აი რა შეიძლება ფაქტორებს დავუშვათ, ხო შეგვიძლია დაასახელოთ. მიზეზები სხვადასხვა. მიზეზები ძირითადი მიზეზი ეს არის დაუცველი მუშაობა, როგორც საწარმოში, ასე საყოფაცხოვრებო ტრავმები, საწარმოო ტრავმები, ქიმიური ნივთიერებებით, ქიმიური ნივთიერების ზემოქმედებით გამოწვეული ტრავმები გვაქვს და სწორედ შემდგომლები ალბათ ხო, შენებლები, ძალიან ხშირი ეგრეთ წოდებული ბალგარკით გამოწვეული დაზიანებები, ძალიან ცუდ დაზიანებას იძლევა ელექტროსათიბი, ისხლიტავს, კი, ის ანასხლეტი. და განსაკუთრებით თვალში დაუცხო სხეულია შედარებით დიდი ზიანის მომტანი. და დიდი წილი ოფთალმოტრავმებზე მოდის სწორედ ახალგაზრდა შრომის უნარიან კონტინგენტზე, ეს არის 20-დან 40 წლამდე. ხო, ვინც მუშაობს, ის ისჯება. კი ბატონო. და რა შეეხება აი ამ დროს ჩარევას, ხო, ან დროული დიაგნოსტიკა რამდენად მნიშვნელოვანია? ძალიან მნიშვნელოვანია დროული დიაგნოსტიკა, იმიტომ რომ დროული მიმართვიანობა ოფთალმოლოგთან გადამწყვეტი მნიშვნელობაა ზოგ შემთხვევაში იმისთვის, რომ კარგი გამოსავალი მივიღოთ. არის შემთხვევები, როდესაც გვაქვს თითქოს და შედარებით მარტივი ტრავმა და გვაქვს გამოსავალი ისეთი, რომ ვიღებთ საბოლოოდ სუბატროფიას თვალის კაკლის და მხედრობის დაკარგვას და არა მარტო
ხედობის დაკარგვას, არამე თვალის როგორც ორგანოს დაკარგვას და უკვე გვიწევს ფიქრი იმაზე, კოსმეტიკური დეფექტი როგორ გამოვასწოროთ პროთეზის საშუალებით. ანუ ხედელობას ვეღარ შველით და ხედელობას ვეღარ შველით. აბსოლუტურად გასაგები ხან ნინო რასაც ამბობს, იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად მომისმენია ეს, რომ არაფერი თითქოს უწინარი თვალში რაღაც ჩამივარდა, რომლის გულისთვისაც თილობს რომ მექანიკურად გამოირეცხოს, ხელით დაიზიროს და რომლითაც ეს ბუნებრივი რეფლექსიც არის ალბათ, მეც მქონია ეს, რომ რაღაც თვალში ჩამივარდა და ხელი მიმირბის, ასე ვთქვათ, ხო? ხდება ის, თუ მჩხლეტავიან ბასრი რაღაც უცხოსხეული არის გამოწეული, უფრო მეტად ვაზიანებთ რქოვანას და შესაბამისად რამდენჯერ მინახავს ახლა მოგეხსენებათ მე იმ კლინიკის არც თუ ისე იშვიათი სტუმარი ვარ, მუშაობ იმ კლინიკაში და ერთ-ერთი ისეთი ძალიან წამყვანი კლინიკა არის ოფთალმოლოგიური პრობლემების მოგვარებაში და აქ თუ იქ არის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების 24 საათი გადაუდებელი მომსახურება, ასე რომ სადაც მინახავს უამრავი პაციენტი, მე თვითონაც მე მიყვანია ჩემიანი, როცა თვალში რამე პრობლემა იყო და მინახავს შემხვედრია, რომ აი სრულიად თითქოს უმტკივნეულად რამოდენიმე დღის წინ დაიწყო თვალში რაღაც ჩაუვარდა და ეხა არის დაჩირქებული სასწრაფო საოპერაციო, საჭიროა თვალის მთლიანად ამოღება. ეს არ არის ისე მარტივი პრობლემა და არც თუ ისე ადვილად მოგვარებადი. სამაზია ლაპარაკი, იმიტომ რომ როდესაც არ ხდება დროული მიმართვიანობა, ინფექციის გენერალიზაცია ხდება. მეორადი თანდართული გენერალიზაცია ხდება, ესე იგი პანოფთალმიტის განვითარება, აღმავალი გზებით ინფექცია მიდის თავის ტვინში და შეიძლება საფრთხე შეექმნათ არამარტო ხედობის ორგანოს, არამედ ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობასაც. გენერალიზირებული ინფექციის ფონზე სერტეორი მდგომარეობის ანუ პოპულარულ ენაზე რო ახსნათ, დაუშვათ სიცოცხლის საშიშრება საფრთხე რატო დგება, იქიდან რა ხდება, ანუ ინფექცია არის ტვინში, ასე პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ, აღმავალი გზებით არამარტო ხდება თვალიდან ტვინში. თვალი განლაგებულია თავის ქალაზე ორბიტა, თვალის უკან არის ორბიტა, რომელიც პირდაპირ კავშირშია თავის ტვინთან. აი ცით რა ძალიან მარტივად მინდა კითხოთ. აი თვალში რაღაც ჩამევარდა, რაღაცა მაწუხებს. უფრო არ ვიცი რა მაწუხებს. ერთი დღე ვისრისავ თვალს, ორი დღე ვისრისავ. არ უნდა ვისრისო. ხო, არა და ვისრისავ. ხო, ანუ ამ დროს ახლა, ნუ იმ წუთში არის ხომ რომ წამწამი ჩავარდება, იმ წუთში ხო ექიმთან ნარწახვალ, ანუ რა დროს უნდა მივმართოთ უკვე ექიმს? აი როდესაც არის ცრემდენად კივილი, სიწითლე, შეიძლება იყოს სისხლიანი გამონადენიც, ფოტოფობია, ანუ სინათლის შიში, რა თქმა უნდა უცხოსხეული შეგრძნება, აუცილებელია დაუყოვნებლივ მივმართოთ ოფთალმოლოგს. აჰა, გასაგები, ამ დროს დროული ჩარევა არის მნიშვნელოვანი. ხო, ინდორო ჩარევა მნიშვნელოვანია. წირდება მას გამორეცხვა, ამოღება. აი, ამოღება, პირველი უცხოსხეულის ამოღება ჭირდება. აჰა. ხო. ტრავმა ხა კლასიფიკაციის მიხედვით ტრავმა შეიძლება იყოს ღია და დახურული ტრავმა. დახურული ტრავმა ვითარდება დაჟეჟილობის, დაცემის, ჰაერის ან წყლის ჭავლის ძლიერი ზემოქმედების შედეგად, როდესაც ხდება თვალის კაკლის კონტუზია. დახურული ტრავმა ზოგ შემთხვევაში და ხშირად არანაკლებ ზიანის მომტანია მხედრობითი ანალიზატორისთვის, ვიდრე ღია ტრავმა. რა ხდება და რას იწვევს ხა დახურული ტრავმა? დახრული ტრავმის დროს ძალიან ხშირად შეიძლება განვითარდეს კატარაქტა. აჰა. ბროლის ღრძობა, ნაწილობრივი ან სრული, ანუ ბროლის დისლოკაცია, ბროლის სუბლუქსაცია მინისებს ხეულში, რაც დამატებითი ტრავმაა კიდევ ბადურისთვის. ხანდახა ხდება ისეც, რომ შემღრეული ბროლის მასები გაჯერჯება ხდება, გაფუება ეგრეთ წოდებული, რაც ზეწოლას იწვევს წინასაკანის კუთხეზე, საიდანაც ხდება თვალში გასითხის ცირკულაცია და მოძრაობა და ეს თავის მხრივ იწვევს მეორადი გლაუკომის განვითარებას. ანუ ველი ვიწროვდება მხედველობის. მერე უკვე ხდება ზემოქმედება მხედობის ნერვზე და ატროფია, რომელსაც ვერანაირი ქირურგიული ჩარევა ვეღარ შეძლებს. და რა თქმა უნდა, თქოს ეს მარტივი თვალში რაღაც ჩამევარდა, შეიძლება სერიოზული პრობლემა, რომელმაც შეუძლია რომ ხედელობა მნიშვნელოვნად დააქვეთ. კიდე რამდენად გავრცელებულია საწარმო ტრავმები, აი ქიმიური მოწამვლაზე? საწარმო ტრავმები საკმაოდ გავრცელებულია. ყველაზე დიდი წილი, როგორც ვთქვი, ბალგარკაზე მოდის. ატომღაში ჩვენთან მიღებულია, რომ არიცავენ თავს, არ აქვთ ეს დამცავი ფარები, სათვალეები. ნიღბის გაკეთება ვერ ისაა. ანუ ეგრეთ წოდებულ სვარკას გულეს ხმართ, ხო, სვარკას. სვარკა, ბალგარკა. არა, ნინო, საჭრელი, აი საჭრელი ეს და კინას ხარ, კინას რომელიც და ის რკინა რო იჭრება, ის ხო გინახავს ალბათ ნაპერწკლებივით. იმით ალბათ შეიძლება დამწრობაც მიიღო და შეიძლება თვითონ შეგეხაროს. დამწრობაც მიიღო, შეიძლება რქოვანას უცხოსხეული იყოს ზედაპირული, ამოვიღოთ მარტივად
და შემდგომში რამოდენიმე დღის განმავლობაში ხორცდება რქოვანა, თუმცა შეიძლება მცირე ნაწიბურების დატოვოს. მაგრამ უფრო საშიშია, როდესაც უცხო სხეული შიგნით თვალის კაკალში ხვდება, რა თქმა უნდა. ან ნებისმიერ შემთხვევაში მხედველობა დაზიანებულია? ნებისმიერ შემთხვევაში არ არის დაზიანებული. თუ მოხდა ესეთი. ნებისმიერ შემთხვევაში არ ვიღებთ მხედველობის დაქვეითებას, რა თქმა უნდა. გააჩნია ტრავმის სახეობას ხარის. ნაწიბური შემთხვევაში ეს ნაწიბური შემთხვევაში ნაწიბური თუ მხედველობის ოპტიკურ ცენტრს ემთხვევა, მაშინ ანუ მხედველობის ხოცი და დაბინდული მხედველობა. მხედველობა უფრო დაბინდული. უფრო დაბინდული მივიღოთ, კი ბატონო. კარგი, და რა შეეხება ბავშვებს? ხო, ნუ ჩვენ ახლა რა შეეხება ბავშვებს? ვისაუბრეთ ზრდასრულებზე. ბავშვებში რა ხდება და აი მშობლებმა რა გაითვალისწინონ დავშვათ? ასე იგი, ბავშვებში საკმაოდ ხშირია ოფთალმო პათოლოგიების დიდი წილი მოდის სწორედ ბავშვებში ოფთალმო ტრავმაზე და რატო? ბავშვი არის აქტიური, დინამიური, აქვს სურვილი, რომ შეიცნოს ყოველგვარი ახალი, თქვათ, აქ მიდრეკილება მექანიკური მოწყობილობების მიერ, ასაფეთქებელი როის ასაფეთქებელზე მეორე გოლში უნდა გესაუბრო, მაგასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო. ხო, ძალიან ხშირად ხდება ბავშვების მიერ უკონტროლო გამოყენება მაკრატლის, დანის და ხო რაღაც ხტონავი მექანიზმების, ზამბარის, ხსნის და ხო. ზოგიერთ სათამაშოს აქვს კიდე ცოტა ისეთი მახვილი წვერი. ეხლა ამ შემთხვევაში მოდის სიცითლე ალბათ, ხო? ხო, ძალიან ხშირად რა ხდება. მშობელი იშვიათად არის ამ შემთხვევის მოწმე. ბავშვი ხშირად არ ამბობს, რომ დაემართა ტრავმა, ხანდახან ეშინია მშობლის, რომ გაიდავშოთ გატეხა სათამაშო და ეს ნამსხვრევი მოხდა ხოლმე, შეიძლება დამალოს. შეიძლება დამალოს, კი. ამ შემთხვევაში ან მშობელმა რას მიაქციოს ყურადღება და ამაზე ჩვენ რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ. შეიძლება არც იყოს გამოხატული. მეორე ბლოკში რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რა უნდა ვიცოდეთ სისხლის დაავადების ძირითად სიმპტომებზე? როგორ უნდა მოიქცეთ ანემიის დროს? როგორ უნდა დავიცვათ კვების რაციონი მედიკამენტური მკურნალობის პარალელურად? ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კონსულტაციას ექიმი ჰემატოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი ნინო შარაშენიძე გაგიწევთ. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ოთხ შაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა რადიო იმედის დილის არხზე. გადაცემის სპონსორია პანტოგარის თმის ცვენი საწინააღმდეგო ტონიკები და შამპუნები ქალებისთვის და მამაკაცებისთვის. პანტოგართან ერთად თმა იზრდება და იზრდება და იზრდება. რადიო იმედზე რეკლამის დროა. Да, დაიწყო. Swiss Capital-ის ოქროს ლომბარდში დაიწყო განსაკუთრებული აქცია. პირველი სამი თვის მანძილზე ოქროს წესხზე ისარგებლებ 0.5%-ით დაბალი განაკვეთით და ამავდროულად მიიღებ მაქსიმალურ თანხას და ოქროს უმაღლეს შეფასებას. სწორედ ამიტომ, ესტუმრე Swiss Capital-ის ფილიალს დღესვე ან დარეგე 2-300-300. ეფექტური 27%-ამდე. ეკოლოგიურად სუფთა ხორცის პროდუქტების კომპანია ქართული სახლი თავაზობთ საკუთარ ფერმაში უახლესი ხორცისგან დამზადებულ უგემრიელეს ზეხვებსა და დელიკატესებს სოიოსა და კონსერვანტების გარეშე. ეს შენი ჯანმრთელი ცხოვრების არჩევანია. სიახლე თბილისისგან აქ ახლა გამოიწერე ნაკრები და ისარგებლე განახლებული დიზაინის ბარათებით. დეტალებისთვის მიმართეთ ფილიალს და უკავშირდით call center-ს 2-27-27-27 ან ეწვიე ვებგვერდს tbc.car.gr. კროკობეთის განახლებულ სპორტში 5-1 დაიწყო. დადებსონი ნებისმიერ სპორტზე და ერთი პოზიციის წაგების შემთხვევაში მიიღე кэшбэки. 100% ფრიბეთი და 100% ფრისპინი. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ. სასაჩუქრე აქცია ემბაუთში. შეიძლება თავეჯი და საჩუქრად მიიღეთ დივანი, საწოლი, მაგიდა სკამების კომპლექტი, შემოსასვლელის კარადა და სხვა უამრავი საჩუქარი. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით ნომერზე 2-400-001. ექსკლუზიურად მხოლოდ ლიდერბეტზე. ყველასთვის ცნობილი და საყვარელი თამაში ჯეირანი უკვე საქართველოსია. ითამაშე ჯეირანი მხოლოდ ჩვენთან. გაერთე და მოიგე მარტივად. ლიდერბეტი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. ისარგებლე სასაჩუქრე აქციით თეგეტა მოტორში.
შეარჩიე მობილის ძრავიზეთი და ყოველი 4 ლიტრის შეძენისას დასაჩუქრდი 1 ლიტრი ძრავიზეთით. 0-32-26-44-44. ტიკეტა სტანდარტი 1995 წლიდან. ახალი ავტოსესხისთვის კაპიტალისგან 4-თვიანი საშეღავათო პერიოდი 100,000 ლარამდე ავტოსესხზე. მიიღე თანხა 30 წუთში შემოსავლების დადასტურების გარეშე ან დაპორტირდი და ისარგებ ლე საუკეთესო პირობებით. გვესტუმრე სვის კაპიტალის ნებისმიერ ფილიალში დღესვე. ან დარეკე 2-333-5-9. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგი რეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. დილის არხი სპონსორია მსოფლიოს კორეული კოსმეტიკის ბრენდი მისშა. მათთვის, ვინც ხას უსვამს ინდივიდუალიზმს და უპირატესობას ანიჭებს ბუნებრივ სილამაზეს. მისშა, ექსკლუზიურად PSP-ში. რა უნდა ვიცოდეთ სისხლის დაავადების ძირითად სიმპტომებზე? როგორ უნდა მოიქცეთ ანემიის დროს? როგორ უნდა დავიცვათ კვების რაციონი მედიკამენტური მკურნალობის პარალელურად? ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კონსულტაციას ექიმი ჰემატოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი ნინო შარაშენიძე გაგიწევთ. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ოთხ შაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა რადიო იმედის დილის არხზე. გადაცემის სპონსორია პანტოგარის თმისცვენი საწინააღმდეგო ტონიკები და შამპუნები ქალებისთვის და მამაკაცებისთვის. პანტოგართან ერთად თმა იზრდება და იზრდება და იზრდება. შვიდობის კვლავ მოგესალმები. დაგიბრუნდით გადაცემით ჯანმრთელი დილა ნინო შარაშენიძესთან ერთად, რაც შეეხება დღევანდელი ეთერის საუბრის თემას. გახლავთ თვალის ტრამვები, დროული დიაგნოსტიკა, მკურნალობის მეთოდები. ჩვენი სტუმარი ოფთალმოლოგი, ქირურგი ნინო ლაღიძე. გადაცემის პირველ ნაწილში ქალბატონმა ნინო მისაუბრა თვალის ტრამვების შესახებ და ფაქტი არის ის, რომ ძალიან ხშირია და ეს ნამდვილად სახუმარო ამბავი არ არის. ამას უნდა დროული დიაგნოსტიკა, ყურადღების მიქცევა და ნინო საინტერესო თემაზე გავჩერით. ხო, ბავშვებში შეიძლება კომპიუტერში შეიძლება მიიღონ ძარცით წერის დროს და უშაქრო რა მარტო სათამაშოს. ებატონო. ნინო არ ამბობს ბავშვი, მაგრამ ალბათ ტირის რაღაც აწუხებს, ხო? ტირის აწუხებს, აქვს ფოტოფობია, ხუჭავს თვალს, მოძის ცრემლი. აი ამას შეიძლება, ხო? შეიძლება, კი. ამას უნდა მიაქციოს შობელმა აუცილებლად ყურადღება. ხდება სიცითლეც, ხო? სიცითლეც ხდება. კი ბატონო. ხავილიც შეიძლება კონდეს ნინო. ხავილიც შეიძლება კონდეს, კი ბატონო. შეიძლება ხავილი არა, მაგრამ იმის გამო რომ თვალი აწუხებს, ხშირად ისრეს და ხელს იკიდებს. ეს კიდევ უფრო მეტად დაზიანებს ამ. აი ხავილი აი დაიშოთ უკაცრავად. ხო შეუძლია იმ წუთში ხო არის რომ გამოსოფელში ვარ სადღაც ვარ და არ შემიძლია იმ წუთში ექიმთან მივიყვანო. აი რა შეიძლება რომ ამ დროს გააკეთოს უბედა. რა შეიძლება გავაკეთოთ თვალის ირგვლივი ქსოვილები მოვწმინდოთ კარგად. ჩავაწუთოთ მოუბანოთ. თბილი წყლით გადადუღებული წყალი უნდა შეიძლება ადრე იყო ჩაისფერი ძიება ადრე იყო ეს ეს მიღებული ხო ვერ ვიტყოდი ვერ ვიტყოდი რომ ხალხი მეცადები იყო თხმარებიდან ეს შეგვიძლია ამოვიყო თხმარებიდან ანუ ბამბი და ჩვეულებრივი გადადუღებული თბილი წყლით შეგვიძლია წყალის ირგვლივ ქსოვილები მოვწმინდოთ კი არანაირად არ უნდა ვეცადოთ თუ გვაქვს ეჭვი იმაზე რომ არის თვალში გაუცხო სხეული ამოვიღოთ ხელი მოკიდოთ. ან მით უმეტეს თუ არის დეფექტი ქსოვილის ან მოგლეჯილი ქსოვილი ქუთუთო, ნუ საერთოდ არ შეიძლება ხელის მოკიდება და უნდა დავახაროთ. შეიძლება რამე რომ ჩააწვეთოს და უშვათ რომ შეიძლება ჩააწვეთოს ანტიბიოტიკი. კი ბატონო, ნებისმიერი ანტიბიოტიკი ის რაც გამოიყენება ბავშვებში. ზოგჯერ გადარეცხავს კიდეც ალბათ ის ხმარი, ხო? ზოგჯერ გადარეცხავს, მოაცილებს უცხო სხეულს, შესაძლებელია მოაცილოს თუ არა, თუ არის ეს ზედაპირული უცხო სხეული და არ არის უცხო სხეული, რომელმაც შეიძლება ხო ანუ მოუბანოთ, ჩავაწვეთოთ, მაქსიმალურად მოვარიდოთ, რომ თვალთან ხელი არ მიიტანოს. სინათლეს მოვარიდოთ. სინათლეს მოვარიდოთ. და მერე მივაქციოთ დავაფხაროთ სტერილური სახვევი თუ გვაქვს ასეთი და დროულად მივიღოთ ეს სახვევი. ხომ მინდოდა სულ აი ეს ახალი წელი და მაშხალები, შეხუნები. ბავშვები ქუჩაში აფეთქებენ. რამდენად ხშირია ხოლმე? ძალიან ხშირია, საკმაოდ ხშირია და გასულ წლებში უფრო მეტად ხშირი იყო. აი ამ აგიტაციამ და
ცოტა შეამცირა, კი, ცოტა შეამცირა მომართვიანობამ იკლო, თუმცა მე წელს მაიც ყავდა ახალგაზრდა ბიჭი 1 იანვარს ასაფეთქებლით დაზიანებული თვალით სამწუხაროდ დაკარგა თვალი. კი, სერიოზულ თვალი დაკარგა, ასე რომ გაითვალისწინეთ ხო? იწოს, იმიტომ რომ თლიანად ხდება თვალში და ქსოვილების დაკარგვა. და ეს ღია ტრავმაში რა იგულისხმება? თვითონ ნაკვეთი ჭრილობა. ღია ტრავმაში იგულისხმება თვალის კაკლის მთლიანობის დარღვევა, პენეტრაცია, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ბასრმასაგანმა, ასევე დაცემამ და თვალის კაკლის გახეთქვაც შეიძლება მივიღოთ წნევის ძალით. ღია ტრავმის დროს ხდება თვალში გაქსოვილების გამოვარდნა ან ნაწილის დაკარგვა და შემდეგ უკვე გვიწევს ხოლმე ჩვენ ფიქრი იმაზე, როგორ გამოვიყენოთ ეს დარჩენილი რესურსი იმისთვის, რომ მივიღოთ რაც შეიძლება მაღალი მხედველობა. მკურნალობის მეთოდებს, ნუ ჯერ გამოკვლევის მეთოდებზე შევჩერდეთ. გამოკვლევის მეთოდები სტანდარტულად ვიწყებთ ვიზომეტრით, ანუ მხედველობის სიმახვილის განსაზღვრით. ოფთალმოსკოპია, ბიომიკროსკოპია, ხშირ შემთხვევაში გვჭირდება ბესკანი კვლევა, ანუ ეხოსკოპიური კვლევა იმისათვის, რომ გამოვავლინოთ თვალში სისხლჩაქცევები და ბადურის ჩამოცლა. ასევე თვალის ეხოსკოპია, კი ბატონო. თვალბუდის კატე კვლევა, ანუ კომპიუტერული კვლევა იმისთვის, რათა თვალში უცხო სხეულები გამოვლინდეს და ქსოვილთა დაზიანებები, რბილი ქსოვილების დაზიანებები. და შემდგომ უკვე გადავდივართ, ვირჩევთ მკურნალობის ტაქტიკას. მკურნალობა შეიძლება შემოვიფარგლოთ მარტივად, მხოლოდ წვეთებით და ინსტილაციებით და მალამოების ხმარებით. შეიძლება ინსტილაცია განმარტერა. ინსტილაცია არის წვეთების სახით მკურნალობა. დიახ. ხო. ეს მარტივად, ნუ ზედაპირული უცხო სხეულების შემთხვევაში, რქოვანის ეროზიების შემთხვევაში, კონიუნქტივიტების შემთხვევაში, მაგრამ საკმაოდ ხშირად შეიძლება დაგჭირდეს ქირურგიული ჩარევა, როცა უკვე გვაქვს ღია ჭრილობა, ქსოვილების სერიოზული დაზიანებით და ქირურგიულ მკურნალობაში იგულისხმება პირველ რიგში თვალის კაკლის ანატომიური მთლიანობის აღდგენა და შემდგომში იმის მიხედვით რას მოითხოვს შემდგომი ეტაპი, დაგჭირდეს კატარაქტის მკურნალობა, გლაუკომის მკურნალობა, ვიტრეორეტინალური ქირურგია, ანუ მკურნალობა ბადურაზე. ბადურის გადანერგვა. ბადურის გადანერგვა არ ხდება. არ ხდება. არ ხდება. სამწუხაროდ, ბადურის ჩამოცლის შემთხვევაში არსებობს გაფართოებული კომბინირებული ჩარევა, ხდება ბადურის მიფენა თავის მიმაგრების ადგილზე, კი ბატონო, და ლაზერ ფოტოკოაგულაცია, ლაზერით დამაგრება, ასე ვთქვათ. ძალიან ხშირ შემთხვევაში ოფთალმოტრავმების დროს გვაქვს ნახეთქები ბადურის და ქორიოიდის, ანუ სისხლძარღვოვანი გარსის ნახეთქები და თუ ეს დაზიანება შეეხება ბადურის ცენტს, ეგრეთ წოდებულ მაკულას, აქ უფრო რთული გამოსავალია, იმიტომ რომ ზიანდება ცენტრალური მხედველობა და ამას ვერ შველით ვერანაირი. თვალი ისეთი უცნაური ორგანოა და იმდენად ღირებული, თვალის ტკივილს ყველაზე მტკივნეულად აღიქვამს ადამიანის ხედვის დაკვირვება. ყველაზე მტკივნეულად ხშირად თუ თქვამს, რომ მირჩევნი არ მქონდეს თქვა ხელი, ფეხი, მაგრამ და ხო დააყრუნდეს. იცი რამდენი პაციენტები გვყავს ჩვენ სხვა დარგის ექიმებს, ოფთალმოლოგის მიერ გამოგზავნილი. აი ქირურგიულ ჩარევაზე როცა მიდიან ძალიან ხშირად, აი კატარაქტის დროს რაღაც მიდიან ექიმთან და წინა საოპერაციო კვლევებით უდგინდებათ უმძიმესი სხვა დაავადებები, ძალიან სერიოზული, რომლებიც ისე მიფუჩეჩებული აქვს და იმდენად ყურადღებას არ აქცევენ. თვალის ბადურა, ეს არის გარეთ გამოტანილი ტვინი. რასაც ჩვენ ვერ ხედავთ თვალის ტვინში რა პროცესები მიმდინარეობს, ამას ხედავთ. ძალიან მოსახელებელია. კი, ძალიან საყურადღო. ჩვენ უამრავ მე აუცილებლად დავპატიჟებ ჩვენთან სტუმრათა ჯერ ნინოს დიდი მადლობა, რომ გამოგვიყო თავისი დრო. მეორე აუცილებლად დავპატიჟებ სხვა ჩემ მეგობრებს, ოფთალმოლოგებს, რომელთან ერთადაც ჩვენ ქირურგებს ასევე ძალიან ბევრი საინტერესო პაციენტები გვყავს.
თვალის სიმსივნეების, რომლებიც შემდგომში ლიმფო ჩვენი დაავადებებია ხოლმე თვალის ორბიტების დაზიანებით და აი ძალიან ძალიან საინტერესო დარგია საერთოდ ეს ოფთალმოლოგია და ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის. კი. ქალბატონ ნინო, დიდი მადლობა ესეთი საჭირო და საინტერესო ინფორმაციისთვის. მსმენელს და მაყურებელს ვეტყვი, ნინო ლაღიძე ოფთალმოლოგი, ქირურგი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ თვალის ტრამვებზე ვისაუბრებთ. ესე წამყვანი სპეციალისტი. კი ბატონო. მე დიდი მეგობარი. თანაწამყვანი როგორც ყოველთვის, ჰემატოლოგი ნინო შარაშენიძე. მადლობა დროებით, შემდეგ 4 შაბათამდე წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებთ. ესევე ჩვენი შემდგომი შეხვედრის. გისმენთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. თემაზე მინდა ვისაუბრო, საერთოდ ყველა გადაცემა, რომელიც ჩვენ გვაქცილებთ, რომ იყოს მნიშვნელოვანი და ხალხისთვის ძალიან საინტერესო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ამ პანდემიის პირობებში, მაშინ როდესაც უამრავი პაციენტი გვიკავშირდება და ეხლა როდესაც განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა მთელი ქართული მედიცინა პაციენტების სიმრავლის გამო და გვიჭირს ამის გამკლავება, უამრავი ადამიანი მირეკავს, რომელიც თვლის, რომ თუ მას აქვს რაღაც კონკრეტული კოაგულოპათია, ანუ სისხლის გასქელება ან გათხელება, მარტივად რომ ვთქვა, თვლიან, რომ ისინი განსაკუთრებულ რისკს წარმოადგენენ და რათი უნდა დავეხმაროთ. მე ჩემმა კოლეგამ, პროფესორმა მაგდა ბეთანელმა ვისაუბრეთ და გადავწყვიტეთ, რომ შემდეგი 4 შაბათი მიუძღვნათ სწორედ ამ გადაცემას. ეს იქნება კოაგულაციური დეფექტები და მისი მართვა თუ გნებავთ COVID ინფიცირებულ პაციენტებში. დიდი სიამოვნებით ვეპატიჟები ქალბატონ მაგდას შემდეგ ჩვენ გადაცემაში და იმედია, რომ იქნება საინტერესო შეხვედრა. ძალიან საჭირო. დიახ, შევეცდებით, რომ ჩვენ წინას არ მოვამზადოთ ის კითხვები, რა კითხვითაც უფრო ხშირად მოგმართავენ ხოლმე ჩვენი პაციენტები, რომ უკვე გამზადებული პასუხებით შევხვდეთ მათ. ასე რომ შემდეგ 4 შაბათსაც როგორც ყოველთვის ძალიან საჭირო და საინტერესო ეთერი გველოდება. მადლობა დროებით. რადიო იმედის დილის არხი. ნინო გადაცემაში ხშირად ხომ ეს ამინი. სამი ნინო. რადიო იმედის დილის არხი აგრძელებს მაუწყებლობას უკვე კახაგელაშვილის შემოგვიერთება სპორტის ამბებით. მე კი დაგემშვიდობებით. ხვალ დილამდე ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებებს. დროებით. მადლობა.